As მეოთხე დღეა უკრაინა რუსულ აგრესიას იგერიებს საბრძოლო მოქმედებები გასული 24 საათის განმავლობაში ქვეყნის სამხრეთ ნაწილშიც გააქტიურდა. Უკრაინის საზღვაო ძალებში აცხადებენ, რომ რუსულ გემებს უკრაინის სანაპიროდან 100 კილომეტრით უკან დაახევინეს. Უწყების ანგარიშის მიხედვით ჩავის ზღვის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილზე კონტროლის აღდგენის მცდელობისას რუსეთი იძულებული გახდა შეეცვალა ტაქტიკა, რის გამოც ბალდა ბასტიონის ტიპის სარაკეტო სისტემები ყირიმსა და ხერსონის რეგიონში განალაგეს და დამატებითი ძალები კუნძულს მეინიზე გადაისროლეს. Ფრონტის ხალ წერტილებად რჩება დონეცკისა და ლუგანსკის რეგიონები.